Ახლა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მოგმართავს. მოგესალმებით. მე ვდგევარ დღეს იქ, სადაც საქართველო უნდა იდგეს. პრეზიდენტ ზელენსკის გვერდში, უკრაინის გვერდში, ეს არის ჩვენი კულტურის, ტრადიციის ღირსება, ქართველი ერის ღირსება, რომ ჩვენ ვიდგეთ იქ, სადაც იბრძვის ჩვენი მეგობარი ქვეყანა თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის, ევროპული მომავლისთვის. ჩვენს იქ ავართ, ჩვენს იქ ვიქნებით და მინდა რომ აქიდან გადავწე პრეზიდენტ ზელენსკის ჩემი თანადგომა, თქვენი თანადგომა და თქვენ ხართ ის ხალხი, რომელიც წარმოადგენთ დღეს საქართველოს ღირსებას. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა.